Patonshalo, ravsho bit. Siujet yarmisho. Ise ki tsadi pekinze garkuie, ra xteba, axtsere, tsxolebs da elaparake, adgilobri matskhorolebs da elaparake. Shemdeg mokts'e meris samtsakhuris nomers da ik da elaparake moklet da garkuie, satut gakete siujeti rodemde rogor ranairad ikneba. Kargia es tu tsudi da ase shemdeg. Gasakebia aige? Ki baton. Tsau. Babats. Ak im kaltan shekvedra imashi ro gvak tamunakia kho tamavitsla sakheli amitkhra tamu kho amitkhra ki ver gavige me shetakhmabulebi arien imastan ro una shevte pitsis sakmos golshia ara kara una utkhe shalvara mishuli da kho tubros da internetan evezie da ma partingo იმიტომ რომ წინა გადაცემაზე შენიშვნები მომწეს კომენტარებში, აი შევხედოთ ახლა ხალხთა შეხედულებებს, აზრები გავიზიაროთ. მაგრამ აქ რაც გადავახტები ახლა ამას მე თუ ჩავარდი არ გადამიღოთ რა. ოპა! მალადეც დავით, მალადეც. დაგეძილია. აი ხედავ, შეუქმნია დისკომფორტი. დაუგეთია, იმიტომ რომ ის შემოვა ახლა ამდენი მტვერი და ის რო შევა სასადილოში ალბათ, რა. ჩემი აზრი ეგა. ასერჩიან ამ ხალხს რომობენ და ჰა. მაგრამ აი ხალხი რო დგას და დისკომფორტს რო განიცდიან აქ. მიკროფონი რო ელაპარაკე ვინმეს შენ მიუშვირებ ხო შენ 300 კეთოდ გაკეთდეს რამე და რა თქმა უნდა გეთანხმები გეთანხმები ვიცოცხლო თქვენი სახელი და გვარი ნანი თინიკაშვილი გარდატონო ნანი ყველაფერს წარმატებებს გესურვებ ცხოვრება ჩემი სიძია ჩემი ძმისშვილი ყავს აჰა გასაგებია გენაცვალე გარიო სიძეო აჰა ესე იგი ნათესავი რა ასიტყოდა ახლა ცუც ვერ იტყოდა რა თქვენ ჯორჯიან ვატერფაუერთან წარმომადგენელი არ გადაიბეჭდით კაცი და იქრო ვიდა კიდე ვესაუბრებოდით იქ არ უთქვიეთ ესეთი აზიოტაჟი არაფერზე და თქვენ რატო ასე აგრესიულად ეს აგრესიულ დარმოსულა არა გესმის გასაგები გასაგები ვარ ტექნიკური ზედამხედველი ობიექტის აქო მაინც სამუშაოები არ არის უბრალოდ ტრაქტორი გადავა მისუბარავს ეს არის სამუშაო საიტი სადაც შეიძლება უსაფრთხოების ზომები დაირგვეს მოვიდა აგვიხსნა გაგვიმარტა რომ აქ არის სამუშაო ტერიტორია და არ შეიძლება კასკის და კასკის გარეშე მოძრაობა რა წავიდეთ პეკინისკენ დავიძრათ მაშინ უბრალოდ პეკინიდან გავიდეთ და წავიდეთ მერიესკენ და შევხვდეთ ქალბატონ თაგუნას მანქანა იქ დავტოვო ჰა ინტერნეტ ტელევიზიიდან ავარ შალვა რამიშვილი შალვა რამიშვილი იმ შალვა რამიშვილიდან ავარ ზუსტად დიახ ინტერნეტ ტელევიზიიდან ავარ ქალბატონმა თამარმა მე არ ვაკეთებ სიუჟეტს და ამიტომ მოგცა ჩვენ ტელეფონის ნომერი ეხლა მივალთ 2 საათზე შეხვედრა არის წავიდეთ მოკლედ ჩვენ მოვქოქოთ ეხლა მანქანა და წავიდეთ იქ ხო გადმოიდერე მენი ჩემო მეგობარო როგორ ჩავიდე რო სანაპიროთი ხო არ ამოუკაზო ესე და იქიდან ხო არ ამოვიდე სანუნა გავაჩე რო ესე იგი ძვირფასო მეგობრებო ეხლა წავალთ ჩვენ პეკივი პავლოვის კვეთაზე იქ ჩაატარებს ბრიფინგს ქალბატონი რიტა და ყველაფერს გვეტყვის რა დაწვრილებით რა როგორ რანაირად რა კეთდება რა დროს გაკეთდება აი ზე ა ლაშა აბაში ზე ატარებს ბრიფინგს ლაშა აბაში ზე ლაშა მე მგონი ხო არ ვიცი ის რა ტელევიზია იყო ვინ იყო მერია იყო მერის მესამე ნუ პირველი ახლა ხო? რა პერე ყვადებს მიგეთეს? ჩამოდით და მეავალი რა აქა ვაპარტინგებს ეს. მოგესალმებით, მოგესალმებით. მოგონ არ ჩამწეროთ ჯერ რა. აა რავი, როგორც გქონდა. ჩერო კამერად რაღაცას გესმით. კი ბატონო, გისმენთ. ძულფასო მეგობრებო, მოკლედ ჩვენ ახლა გავესაუბრებით პეკინზე, ვიმყოფებით ახლა გავესაუბრებით ჩვენ მერის პრეს სამსახურის თანამშრომელს, კარ ბატონო, ვიტას. მე არა. ანუ ბატონი ლაშას ჩაწერა ხო გინდათ? კი, სად არის? ბატონი ლაშა გიჩემია თუ ჩაწერა. ლაშა მოდი ჩერქა. აგარი ვარ რა. აუ მანქანა რო იქ ისე მიყენია რა უკნა. ტელეფონი ჩიგნი მიდევს მანქანაში. ლაშა რომელი არის ეს? აი მაღალი. ესა. ბატონი ლაშა უპირველესად მოგესალმებით. ხედავთ რომ ძალიან დიდ საქმეზეა ხელი მოკიდებული, რა ვიცი, აქ მიმდინარეობს ძალიან დიდი სამუშაოები და რა მაინტერესებს. აი უპირველეს ყოვლისა ხედავთ რომ აი დიდი რაღაც კეთდება, კაპიტალურად იცვლება ყველაფერი და
როგორ ფიქრობთ ამ დროში რაც ინტერვალია აღებული ზაფხულის ბოლომდე ჩაეტევა ამ ხელას საქმის დასრულება? კი, მთავარი ამოცანა არის რომ ჩვენ დავამთავროთ ეს არაუგვიანეს 10 სექტემბრამდე. 10 სექტემბრამდე. მე ვფიქრობ რომ 10 სექტემბრამდე ყველა ვარიანტი დასრულდება. უღრმესი მადლობა ბატონო შალვა და გისურვებთ წინსვლას, წარმატებებს და ყველაფერს საუკეთესო ცხოვრებას. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა. ადამიანმა ახსნა ჩვეულებრივად თავის პირობები რომ ვერ ჩაედეოდნენ რა იმ ინტერვალში, თორემ ალბათ გჯობდა ზაფხულის ბოლოს, ოდესაც ხალხის ინტენსივად ნაკლებად იქნებოდა ქალაქში და რავი, თურმე კეთდება ალბათ ქალაქის სასიკეთოდ კეთდება ისევ და ისევ და ცოტა ხანი უნდა გაუძლოთ ამ გაუსაძლეს პირობებსაც. ისე ხო არაფერი არ გამოვა ხა? უღრმესი მადლობა ყურადღებისათვის. სიუჟეტი მოგიმზადა დავით ბრეგვაძემ. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ყურადღებისათვის. დავით.